ქუთაის ქალაქ ჟიტომირის დელეგაცია სტუმრობდა ვიზიტ ჟიტომირის მერი სერგეი სუხუმლინი ხელმძღვანელობდა შეხვედრის მიზანი ორ დამეგობრებულ ქალაქ შორის ურთიერთობის გაღმევებაა სტუმრები უკრაინიდან ქუთაისის მერის მოადგილემ კონსტანტინე ქავთარაძემ მიიღო შეხვედრას ადმინისტრაციისა და საბინაო ინფრასტრუქტურის სამსახურის ხელმძღვანელები ესწრებოდნენ ღარებმა ზაფხულისთვის რუსეთ-უკრაინის ომის დროს დაღუპული მებრძოლების შვილების ქუთაისში ჩამოყვანა და რეაბილიტაცია დაგეგმეს მოხარული ვარ რომ იმყოფები ქუთაისში და შეხვდი ქალაქის ხელმძღვანელობას მინდა გადმოგცეთ ჟიტომირიდან გულთბილი მოკითხვა პატივისცემა და მადლობა იმისათვის რომ ქუთაისი მზადაა დაეხმაროს ჩვენ ჟიტომირელ ოჯახებს რომელთა მამებიც იბრძოდნენ კონფლიქტის დროს აღმოსავლეთში ჩვენ ძალიან ბევრი საერთო ისტორია გვაქვს ორივე ქვეყნის დამოუკიდებლობა ომითაა მოპოვებული საქართველო კეთილი გრძნობით არის უკრაინისადმი და მინდა მხარდაჭერისათვის გულთბილი მადლობა გადაგიხადოთ საფულში ჟიტომირელ ბავშვებს საშუალება ექნებათ ქუთაისში ჩამოვიდნენ და რეაბილიტაცია გაიაროთ ეს ძალიან მნიშვნელოვანია მათთვის желание помочь семьям, детям и